ადგილობრივი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წარუდგინა ლოტკინზე მცხოვრებ მოსახლეობას შალვანა თელაშუმა. ლებორისტების ლიდერმა თბილისის ამუბანში მცხოვრებლების პრობლემებიც მოისმინა და ყველას ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს მიულოცა. პატივი მაქვს წარმოგიდგინოთ თბილისის საკრებულოში ლოტკინიდან დეპუტატობის კანდიდატი უნიჭერესი და სამაგალითო ახალგაზრდა ლაშა ექიზაშვილი, რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რათა თბილისში გაიხსნას ახალგაზრდული ცენტრი, სადაც ყველა ახალგაზრდა ნებისმიერ დროს მივა თავისი პრობლემებით და სადაც დახმარებას, თანადგომას, სოლიდარობას აღმოუჩენენ. მინდა სრული პასუხისგებლობა ავიღო იმაზე, რომ თვითოული ლოტკინელის, თვითოული ლოტკინელის მოსახლეობის, თვითოული აი ბავშვის ინტერესში ჩვენთან არიან, მათ პრობლემების მოგვარებაზე გავაკეთებ ყველაფერს, ვიბრძოლებ ბოლო წუთამდე მათი პრობლემების მოგვარებაზე გასატანად. მე ვიქნები გარანტი ლოტკინელის საკრებულოში იმისა, რომ არც ერთი ლოტკინელი აღარ იქნება გაჭირვებული.